ტოკა ბოკა პარტ 1. ჩამოვედით შენს სართულზე ემა და მოდი. ძლივს. აუ ხალხო, what the fuck? ძლივს ეს ამისი მოხსნა შემიძლია, გავიხუტე. ეგ კი არა, მე სამი ცალი მაქვს გაკეთებული. ეს გამომიღე. ნახო აბა როგორია ჩემი ოთახი. ღმერთო ჩემო რა ხდება? არ შემჩნევთ. აუ. ხალხო ნერვები მეშლება. შემოვედი. ძლივს, ეხლა უნდა გავიხადო ეს, თორე დავიღალე. ღმერთო ჩემო რა ლამაზი ოთახი მაქვს, არა მართლა. და აქ არის ვაჭველი დასაძინებელი, ეს არ მომწონს დასაძინებელი. მარტო ეს ადგილი მომწონს, მაგრამ ეხლა დავალაგებ. დავალაგებ, ესე აქ ტანსაცმელები, ესენი. ვაქვს ტანსაცმელები მომწონს. ეხლა ტელეფონი აქ. აუ, აუ, აუ. და აბას დავდებ. ღმერთო ჩემო, ეს საკუთრ. უნდა დავდე, რომ გამიძლია. და პიჟამა. ხმაური არ შემჩნიო. ესე იგი. ეს აქ დავდოთ, ეს აქ. ეს გავიკეთოთ და დავაძინოთ. მალეა ვარ, უკვე დავიღალე მეძინება რა, მე ავდივარ. დაგველოდე. წამოდი შვილო, აქეთ არის. всё, აი აქეთ არის შენი ოთახი და წამოდით. ძლივს მოვედით. ესე იგი, ეს აი შენ ამას აქ ჩავდებ და ამასაც ჩავდებ, აი. ესე იგი, ამას ჩავდებ. ო რა მოხდა? ჩემი მინები კარგია. ასწრაფებისთვის ბოდიშიც და დამიწერეთ კომენტარებში რო გინდათ პარტ 2. ნახვამდის.